Dasalt Sakartvelos mzgavsat kadetta samkhedro liceumi aghmosalt Sakartvelos ats ekneba samshenebulo samushaobi daiqo territoriat Krtsanis sheircha Georgi Mazniashvilis sakhalobis liceumi 400 kadetis miqebaze ikneba gatvili. Mshenebulobas dghes chaiqara saputzvoli samtsiani sasavlo kursi eronul sasavlo gegmis da damatabeti samkhedro programis mikhedvit tsarimarteba. Აღმოსავლეთ საქართველოში კადეტთა სამხედრო ლიცეუმის მშენებლობა დაიწყო. Ამ ველზე 2 წელიწადში სასწავლო და საცხოვრებელი კორპუსები, სიმულაციური ცენტრი, საკონფერენციო და დახურული სპორტული დარბაზები, სატრანსპორტო საშუალების სარემონტო უბანი, ადმინისტრაციული შენობა, სასადილო და ლაზარეთი უნდა აშენდეს. 42 ჰექტარზე გაშლილი ტერიტორია ერთდროულად 400 კადეტის სწავლას მოემსახურება. Ძალიან მნიშვნელოვანია განათლება, სამხედრო სულისკვეთება და პატრიოტული სულისკვეთების სასწავლებლები საქართველოში. Თქვენ იცით, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან წარმატებული კვინიტაზის სახელობის ლიცეუმი, კადეთთა ლიცეუმი ქუთაისში და დღეს ჩვენ საფუძველს ჩაუყრით აღმოსავლეთ საქართველოში ანალოგიური ლიცეუმის მშენებლობას. Საცეცხლე და ტაქტიკური მომზადება, ტოპოგრაფია, ნავიგაცია, საველე გასვლები, საინჟინრო მომზადება, კავშირგაბმულობა, სამხედრო ისტორიის შესწავლა და ლიდერის უნარჩვევების გამომუშავება. Ეს იმ სამხედრო პროგრამის მხოლოდ ნაწილია, რომელსაც კადეტები სამხედრო ლიცეუმში ზოგად საგანმანათლებლო პროგრამის შესწავლის პარალელურად ეუფლებიან. Მსგავსი ლიცეუმი დღემდე მხოლოდ დასავლეთ საქართველოში არსებობს. 2010 წელს ქუთაისში გენერალ გიორგი კვინიტაძის სახელობის კადეტთა სამხედრო ლიცეუმი დაფუძნდა. წინა წელს ამ ლიცეუმს უკვე მე-11 გამოშვება ჰყავდა. კადეტთა სამხედრო ლიცეუმი ეს არის სახელმწიფო დაწესებულება, რომელშიც მოხვედრა მეათე კლასიდან არის შესაძლებელი. ლიცეუმის კურსდამთავრებულები ყოველთვის გამოირჩევიან მაღალი აკადემიური მოსწრებითა და ასევე იმ უნარჩვევებით, რომლებიც ყველა ახალგაზრდისთვის მისასალმებელია. Დადგა საჭიროება აღმოსავლეთ საქართველოში გახსნილიყო მსგავსი ლიცეუმი, რომელიც რა თქმა უნდა იქნება დამატებითი უკეთესი და კარგი შესაძლებლობა აღმოსავლეთ საქართველოში მცხოვრები ბავშვებისა და მათი მშობლებისათვის. Კადეტობის მსურველები მე-9 კლასის დასრულების შემდეგ სამხედრო ლიცეუმში მოსახვედრად მათემატიკისა და ზოგადი უნარების ტესტებს აბარებენ და სამედიცინო შემოწმებას გადიან. Სასწავლო პროცესი კვირაში 5 დღის განმავლობაში მიმდინარეობს. Ამ პერიოდში კადეტები ლიცეუმის ტერიტორიაზე ცხოვრობენ. ისინი უზრუნველყოფილები არიან საცხოვრებელი პირობებით, კვებით, სასწავლო სახელმძღვანელოებით, სამხედრო ფორმითა და აღჭურვილობით, ასევე სამედიცინო შემოწმებით. Sasalo procesi განათლების სამინისტროს მიერ დამტკიცებული ეროვნული სასწავლო გეგმის და დამატებითი სამხედრო პროგრამის მიხედვით მიმდინარეობს. Შესაბამისად, 3 წლიანი სწავლის შემდეგ კურსდამთავრებულები საწყისი სამხედრო მომზადების გავლის სერტიფიკატსა და ზოგადი განათლების ატესტატს ერთდროულად იღებენ. Დასავლეთ საქართველოში, ქუთაისში წარმატებით ხორციელდება აღნიშნული პროექტი და წარმატებით ფუნქციონირებს კადეტთა სამხედრო ლიცეუმი, რომელთა კურსდამთავრებულებიც არიან დისციპლინირებულები, სახელმწიფოებრივად მოაზროვნე, განათლებული, წარმატებული ახალგაზრდა თაობა და მიუხედავად იმისა, ისინი გააგრძელებენ თუ არა ეროვნული თავდაცვის აკადემიაში სწავლას, ნებისმიერი პროფესიის არჩევისას ისინი იქნებიან მაღალი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობის განათლებული, წარმატებული პატრიოტები, რომლებიც აუცილებლად წაადგებიან ჩვენ სამშობლოს და ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ამ პროექტის განხორციელება და ამიტომაც გადაწყდა უკვე აღმოსავლეთ საქართველოშიც აღნიშნული პროექტის განხორციელება, ვინაიდან ასევე ძალიან დიდი იყო მოთხოვნა. საქართველოს თავდაცვის სამინისტროს კადეტთა სამხედრო ლიცეუმი უკვე აღმოსავლეთ საქართველოშიც ექნება. მას გენერალ გიორგი მაზნიაშვილის სახელი მიენიჭა. ლიცეუმი კრწანისის სამხედრო სასწავლო ბაზის ტერიტორიაზე შენდება და საერთო ჯამში მის მოსაწყობად სახელმწიფო ბიუჯეტიდან 40 მილიონ ლარამდე თანხაა გამოყოფილი.